საღამოში დობის მოგესალმებით მეგობრებო. ყველას პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დაბადების დღის მოლოცვისთვის, კეთილი სურვილებისთვის. გოდიში ყველას პირადში ვერ გიპასუხეთ, ამიტომ ერთიანად გიხდით მადლობას, მაპატიეთ. ეს დღეებია უბრალოდ გზაში ვიყავი გადარბენაზე და ფიზიკურად ვერ მოახერხე გამოხმაურებოდი. Asta am egetia, eget scorebis ritmi mac, da egeti stili mac, da am ito bodiși că ești ucola sro fizicura ce uzi leveliari, sunt adlobat cu am sit hustuis, da am sit parulistuis, da i haret. Atma ga tag brune vodet, cu la pelic argirat, pe misuruet, sulit gulit ga ubnebi tamas. Ima sa axi n-am dulat avara oare, ha da va devis drepis ga da ta romi harodes magram. Să se ia monuaro de sa zgrznop Adamiani. Adamiani bi se set sit posta se parusa da mu kide bule bas. Asta e urmesim adluba minda githat sukola swings. Am trans documentul pinsan da kau shirebit. Kamu guehma uret. Harda cera kamu guithadet me tradițional guare sarda vi githau. Eteri Gheorghi, Gheorghi, Tecle, Sandro, Nicolozi, Gocha, Tina, Tengo, Mary, Darka, Lasha, Spartak, da, da, uite, să zicem de colas, din Madluba, Schichtit, da, uite, scola pers, șef zlept, Ertobit, Ertat, nu e minda utra, am de nimeni organizații, arumat din leba munțele, zaleam, tot, colam, tau și ei, cauet, მე არც ერთი ორგანიზაციიდან და არც ერთი მსგავსი პარტიაზე ზედმეტი ალაპარაკი, ჩვენ არ გვაქვს ამის სურვილი, რომ ორგანიზაციის ან დაფინანსებით ან საერთოდ რამე დაფინანსებით გავაკეთოთ. ეს არის ჩვეულებრივად უბრალოდ ხალხის ერთობის შედეგი, ასე უნდა იყოს ეს ყველაფერი და არ გვაინტერესებს ჩვენ არანაირი ორგანიზაციული დაფინანსება და დაფინანსება საერთოდ არ ვეძებთ. ესაა ჩართულობის ინდექსი არის, რომ ადამიანებმა უბრალოდ ქართველებმა, რომელსაც ისე უბრალოდ გვესმის ერთმანეთის ხმა, ერთმანეთის ადგილარი გტკივა, ერთობლივად გავაკეთოთ საქმე და თუ ამ საქმეს გავაკეთებთ, მომავალშიც გავაკეთებთ კიდე ძალიან ბევრ საქმეს და დიდი მადლობა ყველას გამოხმაურებისთვის, გვერდში დგომისთვის და ქართველს თუ არაქართველს სხვათაშორის, რომ იცოდეთ რა. ეხლა გადავიდეთ, უბრალოდ დიდი ხნით არ შეგაწყენთ თავს. Udraut, ძალიან დიდი ამბები არის ატეხილი ახლა რაც მოხდა ეს ფეები არის საქართველოში. Მინდა დავიწყო ისევ და ისევ აი ამ ცხონებული აი ამ აშკაცი კაცის გარდაცვალებიდან ერთმა განათლოს ერთ კიდე არ მიბარებია მშობლიურ მიწას და გავარკვიეთ უბრალოდ ვინ არის ეს ადამიანი, ძალიან ვაჟკაცი კაცი, ადამიანი რომელმაც ცხოვრებაში უკან დახევა არ იცოდა. Რა მოხდა, როგორ მოხდა, რაღაც რაღაც დეტალები უბრალოდ არ მინდა ეხა ვისაუბრო, მაგრამ ერთი რაღაცა არის ფაქტი ხალხო. საერთოდ ჩვენ ქვეყანაში დამკვიდრებული სისტემა, რომელიც 30 წელიწადია არის ქართული ეთნოსის განადგურებით დაკავებული, ყოველთვის იკვებება ასეთი პატრიოტი ადამიანების სისხლით. ასეთი პატრიოტი ადამიანების სისხლით, ეს იყო აფხაზეთის ომიდან დაწყებული, ეს იყო შემდეგ შიდა სამოქალაქო არეულობა, ეს იყო 2004 წლის უბედურება, რაც ხინვალში ხდებოდა, 2008 წლის უბედურება და დღემდე სამწუხაროდ ასეთი ვაჟკაცი კაცების გამოყენება ხდება ზუსტად აი ამ ბინძური პოლიტიკისთვის, რომ შემდეგ წამოიპლაკონ ესენი და იძახონ თუ რა ცუდი არის რუსეთი, რუსეთი რაც არის ამის ახსნა დღეს, რომ ქართველს სჭირდება, მე მეცოდება ეს ადამიანი, იმიტომ ეს არის ჩამოყალიბებული დებილი, იმიტომ რომ ვერ გაუგია ის, რომ რუსეთი არის მსოფლიოს ერთ-ერთი ბირთული უძლიერესი სახელმწიფო, რომელსაც აქვს თავისი ინტერესები, რომელიც თავისი ინტერესებს ყველგან იცავს იარაღით, სისხლით, უბედურებით და მათ ინტერესებში მოყოლილია ჩვენი ქვეყანა, ახორციელებს დამპყრობლულ პოლიტიკას, გამომდინარე იქედან ჩვენ ყავს მოღალატე პოლიტიკური ელიტა, ვერ შევძელით ჩვენ ამ ქვეყანასთან ნორმალური დიალოგი,
ocupației ținând de brzola sa, ori metodii arsebaus, mesam, iar avis armogonia, esarisan, iar avis unde e brzola, ocupația asta, tu in mesahi, mis armosahuistat, armodgenis, unari rom, dres, sakartvelos, sakartvelos ruseti, sahaliomi, rasmoitan, sakartvelos tuis, șehedet Ucrainas, rahteba Ucrainași, raubedure batrialeps, da? Au bedureba și eleba, ce încă canașii mohtesan, meore variante aris, isro, ați armă diplomatiuri dialogi rom, isu bedureba ar mohtes, ce încă ați mohta, e de el argan meordes, da? Da, este tu bedureba, e argan meordes, a cartoloșii diplomatiuri, chiar și mohtesan, mi-a dat pe tamagram. Samțuharot, a cartoloșii, uamravi pseudopatriote aris, uamravi nadzirala aris, romel nadzirala sați, ubraut Facebook se postua da like bis monișnă arată zgonia da, este demagogia ro, turme o asiarian ocupant ebze gabraze buli da, isiarian ocupant ebze gabraze buli, ramden me șibac ma, me ise tirava ca monțe, dar ro, ai o Ucraina și o romocleso, cartuelio, mașino hoșeno, ertam bauși, avi o ahlă, ratu araharo, ertam bauși, ratu arpo de har, ratu arce vihar, ratu arce viharo, pe jo. Certiți, civil, tramei, sulebode, sa se tiar arsebus. Meore, ai se tauat hop debil categoria, ski de etal gagi meore. Ruseti, Ucraina, araris. Ruseti, stuis, sakartvelu, araketeb, da indes, rasa saketeb, da ucrainistuis. Aruagzaunit, ce în ruseti, stuis, dahmareba, samomši. Armidioden, kartvelebi, da arihotseboden, ruseti, gulistuis. Aruagzaunit, ce în ruseti, strategiul partenior, da megobarsta, zamasta, sikvarulit, aruek ceodit. Ucraina s-a exceodit. Da, uambra ucrainel s-a viparedit, da, viparet ce încă canaș. Da, este ti zmoba, da, mego brobaiția în matva. E clar, amis gage, ba, vin mestuarul, da, este debili, da, au atot. Nu am zis că așa mi-ți leagă, da, am prancioas, ai am prancioas, Facebook se da, ai am clarcioas. Rămâne să scoasă, era pe zverdauar, cu mine, Facebook patriot, eu sunt, da, mă gumar tot. Mi-am tcui, ca să gebe naze. Ca să gebe naze, tcui, mi-am tcui, ca să gebe. Tu vinmes ramist raki gagaciniat. Facebook se kinu i postebit. Quelam kargatitsit, sadaris mteri, sadaris damkhrobeli, khvalzeks shentsromi khval im saokupatsio khastan da shentsro daiqeb ik imas rakuya shen territoriaze pretenziis gamotkmas da ik dakhvdeba sheiaragebuli okupanti gesvris da shents mokklaus. Magram თქვენ რა კატეგორია ხალხი ხართ, იცი? Შარვალი უნდა ჩაიხადოთ, რუსეთი ოკუპანტია უნდა იძახოთ და თქვენნაირებს არასდროს არ მოკლავენ. Არც ომში, არც ომის მერე მოკლავენ აი ესეთ გულანთებულ ადამიანებს. Რომელ ადამიანებსაც კიდე იქ რა საუბარი იყო, როგორ იყო, რანაირად შეიძლება ასეთი ადამიანების პატრიოტიზმზე მაქსიმალურად გავლენა მოახდინო და რა სპეცსამსახურები მუშაობენ, ეს ძალკე თემა არ მინდა ეხა ჯერა კაცი არ გაციებულა საფლავში და ამაზე არ მინდა მელაპარაკი. Armin damaze la parake. Șeiciret, uașcați bici. Șeiciret, uașcați bici, arablis gamo. Imis gamo, roa, eha gamo, vides. Vihat sam da, idza hosro, esa rakuia. Ruseti ocupantia, da, esa da, esa ruseti ocupantia. Debil sunt, da, martu amisa, cum ratuari, ocupanti, da, ramiznitari, ocupanti, da, razrigačnia, esa alke sakit hia. Amasi aris, acmenet. Sakartvelosi simartlis mosmena aravis ar uqvars. Simartlis gageba aravis ar uqvars. Gushin cin akhla Levilis sasaplauze viqavi. Parizhi. Da, chavtsere video da tkvis simartle. Ro eseni arian moghalateebi, vints mashin samshoblo miatova, gamoiqza da moghalateebi shta momavali azis kveqanas dresas tavze. Ro moghalatis met imat arapeli ar chaudeniat. Gamo mixta mteli es sashi baketi da ილანძღება და იფურთხება და ეს და შენამნაირო შეიმნაირო. Თქვენ სიმნაირი ჟორდანიები ხართ, თქვენ სიმნაირი ბოზიშვილები ხართ, როგორც ძალ ჟორდანია და უკრაინის პატრიოტები რო ხართ და საქართველოს ფეხებზე კიდია და მარტო აი ამ სხვერპლზე გინდა თქვენ ეს ყველაფერი ესა რა ქვია ყვებოთ ესე ქართული საზოგადოება რომ ოკუპანტია დაპყრე მე თუ ოკუპანტია ან მოკიდე იარაღს ხელი ან იბრძოლე შეუტრაკო ან იბრძოლე ან და adecvată diplomatiuri dialogii imaskeni ara tkveni si gabutuli imasavit kats romelsas aragaraplis traki roara ak shemorchenili da marto facebookse tqlarqva da ertmanetis lanzgva gineba ro sheuzlia ai es kategoria patriotebi khar tkven da daiqebt ginebas ase da ise da sirebi khar bjo arakatsebi khar da amneri
ამნაირი მამრობითი სქესის, კაცებს მე თქვენ ვერ გიწოდებ, მამრობითი სქესის ადამიანები რო გამოდიხართ და პატრიოტიზმს თამაშობ, მე მიფურთხებია თქვენს მეზიზღებით, ვერ გიტანთ უბრალოდ და წვენია რომ ჩემი გმირთა და გენიოსთა ქვეყანა რა დონეზე დავიდა თქვენნაირი პატრიოტები რო გამოჩნდეთ. Da, vin me, tu argi tan khteba, tken na eri mas tragakis tamash. Ige okupantias da ige okupantis kharezia da igeti ragatse. Moglet. Ai amashi ari sakme da me minakhia omi da me vitsi omis dros vin dgas ik da vin ar dgas da vin sadgarbis da vin dedimisi sashia shemtsvali. Ekhla adekit chemokargebo ik katsarava romelis kargat igebda rusul dafinansebas da rusul filmebshi tamashobda ai is khoshteria romelis dafinansebas igeb teli sanatseti romelis finansdeba ai am dedazagli naqopiadan da evida tsad vizia da imas motkhovet patroni gamevida makarashvili da chveno imaso amaso amaso mounakhavto im okupants da sakhshi ababicho ababicho ერთმა შიბაკმა ისიც მომწერა რომ შენო ვინახა რომ მოდიო ჩემთან ერთადო და გადაგიყვანო და განახეფო და ასე ვიზამ და ისე ვიზამო იმას რა ქვია ცხინვალშიო რა ხდებაო და თუგინ მე საქართველოსში არა ვარ თქვენ ხართ თქვენ გადადით და გააკეთეთ გასაკეთებელი თუ რამის განკეთებელი თუ რამის ტრაკი გაქვთ არ მინდა ეხა ბევრ რაღაცაზე საუბარი არ მინდა ეხა საუბარი ისეთ რაღაცებზე მაგალითად როგორც არჩილ ტატუნაშვილის ამბავთან დაკავშირებით მოხდა და როდესაც იყო მაგაზე საუბარი, ვინ საუბრობდა, როგორ საუბრობდა, ქართული უშიშროების წარმომადგენლები მოვიდნენ და თქვენო, ესო სისულელეებიო, სისხლის აღებებიო და ესენი და ესენიო, თუ არ დააყენებთ ერთ ადგილს, აქვეო აგიყვანთო და ეგეთი რაღაცე თქვენ ბიჭო, ვის აბოლებთ ბიჭო. თუ ვინმეს რამის ტრაგი გაქვს, წაეთ და გააკეთეთ, გასაკეთებელი. Facebook ლომები ესენი. Ასე რომ ამ ნაგავ კატეგორია ადამიანებზე მე სალაპარაკო არაფერი არ მაქვს რა. თქვენი საქმე არის იჯდეთ, ილანძღოთ და Facebook-ზე წარმოაჩინოთ თქვენი თავი და აქ და იქ ასეკნათ და ისეკნათ რა მოკლედ აი ამ დონეზე არის ქართველი მამრის დიდი რაოდენობა და იმასკენ რა ქვია დასული აი ამის თქმა მინდა და მეორე კატეგორია გამოდის და წივის და კივის და საერთაშორისო საზოგადოებაა ჩვენთანო და საერთაშორისო საზოგადოებას უნდა მივაწოდოთ ხვალ თქვენ ბიჭო შიგხუ არა გავთ ესეთი ავანტყოფი ქალიან კაციანად ვინახართ გახედეთ ღაზას სექტორს ყოველ 10 წუთში, ყოველ 10 წუთში იღუპება ერთი ბავშვი ღაზაში. ერთი ბავშვი, სხვაზე არა ლაპარაკი. ყოველ 10 წუთში ერთი ბავშვი იღუპება. გადახედეთ უკრაინას. რა უბედურება, რა ცოდვა მადლიტრიალებს იქ. ათასობით, 10000ობით დაღუპულია. ვეღარ უძლებენ უკვე უკრაინაში მდგომარეობას და მოხდება ძალიან მალე მოხდება ეგ გაყოფა სიტუაციის და იმის. რომელი საერთაშორისო საზოგადოება აჩერებს ან ერთ ადგილზე ან მეორე ადგილზე სისხლის ყურას და თქვენ გონიათ რომ ერთი ქართველის სიკვდილის გამო ვინმე შეწუხდება მით უმეტეს როდესაც იმას იმ პალესტინელებს მთელი არაბული სამყარო ყავს ირგვლივ და იგივე იმ უკრაინას 50 ქვეყანა მეომრებსაც უგზავნი და იარაღსაც ფულსაც და პოლიტიკურ მხარდაჭერასაც და ყველაფერსაც შენ ვინ ყავს და ვინმე შეიძლება ვინმე სადარდებს ახლა ჩვენი მკვდარი ვინმე სადარდებს არავის არ ადარდებს არავის არ ადარდებს საქართველოს არასდროს არ ადარდებდა და საქართველოს არ ყავს მეგობრები საქართველოს ყავს მარტო მტრები აი ესა სიმართლე და ამის გაგება საქართველოს არ უნდათ და მე გეუბნებით ლოგიკურად და გეუბნებით პირდაპირ საერთაშორისო საზოგადოება რომელსაც ვითომდა ჩვენ გვეუბნებიან რაღაცას საერთაშორისო საზოგადოება ეს არის მკვდარზე ვენოკი რომელიც ვერაფერს ვერ ხედავს ვერაფერს ვერ ხედავს, ვერ ხედავს იქ 1000ობით დაღუპულ ბავშვს და ქალს ღაზაში და ვერ აჩერებს ამ ძალადობას, ვერ აჩერებს, აი ამხელა უზარმაზარი არაბული სამყარო ვერ აჩერებს ამ ყველაფერს. ვერ აჩერებენ ეს რა ქვია უკრაინის კონფლიქტს და ესეთგანან და აღშფოთება და შეშფოთება და თქვენი ერთი მკვდარი ახსოვს ვინმეს გონიათ გეუპატრონოებო? გინდა ჩაიხადეთ, გინდა გაიხადეთ იმ საოკუპაციო საზღვარზე. აი თქვენ პატრონს თქვენსაც ნე დებილი და ავატყოფი 30 წლის მანძილზე ადამიანი ერთი და იგივე სიმეორებდეს შეფყრობილივით რა გაჭამათ ბიჭო ამ შევარდაძემ და მე საკომა რა დაგალევია თამნაირი ბიჭო მე ამ არანორმალურ ადამიანებზე სალაპარაკო არაფერი არ მაქვს რა აი ადამიანურად გეუბნები ლოგიკურად გეუბნებით რა ეს არის ელემენტარული ლოგიკა ეხლა
Arăci ai cheba, imas răcui de dânceni. Să tot își roițodet. Ra, am avut copma, halchma roițodet. Cu am ocupatii eptan da, am conflicte eptan da. Caușire bietum. Soplioși. Aris 8 milioane adamiani tolvii emigrirebul. Ager Ucraina, ager 8 milioane ce am uvida. Zogi dai, xotza zogi gaiexa cuernida. Martu aia celtat nachevarși. 8 milioane tolvii. Aris samparoși conflicte bizgam. 1 miliardi adamiani ცხოვრობს post-conflictul zonepsi. Post-conflictul zonepsi s-a dat conflicte. Mă gândesc, aris gaginuli conflicte. Rogori gaginuli conflicte. Aris abhazatiste s-a mai ceablus pe martule baz. Că în goniet, martu s-a cartul și tebe, e, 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 ასე რეალიზმი და ნაცდენილი ადამიანები საქართველოსში რო არიან, ყველანა არსებობენ და რაღაცას რო ითქვი, რომ ეს ასეა რა, იმ წუთში მათ რა ქვია, იმიტომ რომ ესენი ხო დაზომბირებული ხალხია. გაიხარეთ, ჩემო კარგებო, მშვიდობა მოგცეთ ხმერთმა, მადლობა ყველას მოლოცვისთვის. ეხლა აი ესენი წამოიგებენ რა ამ იმას, რა ქვია, ეხლა ნაცები წამოიგებენ ამ საწყალი ბიჭის სულს ენაზე და იქნება სულ ამაზე კლიკინი. Imi toro arsebobs dialogi sa puzulebi, arsebobs ragatsa smshvidobisken tsasla, nu am sisxma kide ertkhel shiaxsena chiloba, akhla kotsebi ilaparakeben, ro turme kotsebma meore datqvebuli gamoixsnes tsrafat. Da turme ra magari arian kotsebi da aya ise tsalo es kleunada da. Jo vins am konfliktur zonebshi tskhovrob da visats am konfliktur zonebtan gaq chekheba. Halco, rat gindat, ce mi-a axna, ho, olem argaticit rahteb. Schonebul ma, olazek argaticit soda e colaper. Mi tu mete sam hedroi. Agonia te ha, tu e mihual tema za cuia ocupans. Armin de ram tema za la paragi da uscrept, ca hureba, sama, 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 ce ho, conflict cida, e ziara, e zrdilobistus, e ziara, ce am ghidebul. Imistus, ce am ghidebul, ro, sada za gdia, e is teritoria, tai prosta de masknas, tai ce mi se isa. E bilina rodi, bilia. Trebuie să-i ghite bine, dar ghite bine, asta și dare pe bizgagete. Hoda. Chide el tiragat, să-i ții ramin, da ghite hrat. Aia mă, esa, ehla, zandidi, moludine, bida, ambe biruari, sa atehili, e mazera cu ea. Aia mă, Euroca și Ristem, tam, dacă au și rebit, mara. Modi, sa n-am Euroca și Ristem, tam, dacă au și rebit, gada, volta, sa n-am de magazin, sa ubrebdet. E tragața să uit cu ei. Ucrainii sac meu cu ei, asuli ugma. Acați. Cu el a cargat heda, o să am cu el a pers. Cu el a cargat heda, o să am cu el a pers. Ugma, asuli cu Zelenski, cu el a spehem se chedia, cu el a mitoare Ucraina și situația are cneba. Are sau bari, ma zero, Ucraina și cneba, ramena erat gai chinus conflicte. Ramena erat gai chinus conflicte, dar ești gai nuli conflicte, tu s-ai tot. Iar timp credam, i-a gagina, nu m-a compilat, m-a spus, m-a orem credam, tu ați spus, m-a orem care-s gagina. Plus, a natra e ligat de baro, gagina a mohtes conflictis, gagina a mohtes, ucrainii stau dat sus ministri, a ați hadaro, m-a ce mi-a spus, m-a ico, ro, beuri rusi dau hocetu, a sormuz dau atia ta siot, rusi dau hocetu, m-a rao, e zo ara ce lepso, ruset soda, și eu. Da, a ce. Sakutari tavis apravdania sa getebe, na se rog, cuatro, ce nu, i sada erti, roi brichebodne, nis siri roi cu erti. Acu ai mas? Nu, ucrainis, erterti, rupori, coromelic, mere, arma se îndeva ca guardia ca sa se nebeliari, mere gadat gadat, ce ni deputate bi dar boden, da, es opozicionere bi surate psihebdne, nimas tan, ramena ira tro, ai ra patriot, dar awaș cați cați stano, vireptă surat soro, e mașii ora cu iau Moscou și eu și altul, maleo. Iți trae, da, mere gag de strai, mi dar cu iau, tau robidam, ce am dat bidam, da, am o disa, da, cu el a izahis ro, ramena ira tu setan, unda, da, la gde se sunt gomare obada, roturme unda, ca ei chinos conflicte. Gindat, cu el nicăla, eu sunt gomare oba și, ho, Aristovici, Aristovici și Baki, ca ei care, ca ei care, ca Aristovici și Baki. Vela am asidzahis. Ერთი ზელენსკი და არჩეინი რომ გავიმარჯვებთ, გავიმარჯვებთ. დიახ არესტოვიჩი, დიახ არესტოვიჩი. Და თავის დროზე ვინმე ესრო ეთქვა, რასაც ახლა ესენი ყვირიან, ისინი იქნებოდნენ მოღალატეები. Აღარ არიან რუსები უკვე მშვიდობაზე თანახმად.
და დიდი ალბათობით უკრაინაში ესე იგი რაც ქონდათ მაგათ დასახული გეგმა, რაც ქონდათ მაგათ დასახული გეგმა, თავიდან აუცილებლად მოახდენენ რა. Აუცილებლად მოახდენენ, ანუ ეს ითვალისწინებს უკრაინის შავი ზღვის პირეთის მოწყვეტას თავიდან ბოლომდე რა. Არის ცნობილი პოლიტოლოგები, კონფლიქტოლოგები, მერშაიმერი არის ეგეთი ადამიანი, რომელიც ამბობს და პირდაპირ თავაზობს, რომ რამე დაუთმოთ დონბასი, დაუთმოთ დონბასი რუსეთს, დაუთმოთ ყირიმი რუსეთს, ოღონ დანარჩენზე აღარ იყოს რა საუბარი, მაგრამ აი არავის არ უნდა რა. უკვე თვითონაც დაიწყეს ღიად ლაპარაკი, რომ ისედაც ყველა მიცოდა რა, არც ის F-16-ები არაფერს არ შეცვლის, უკვე ყველამ დაიწყო იმასთან დაკავშირებით საუბარი, რომ ლეოპარდებმა ვერაფერი ვერ შეცვალეს. რა თქმა უნდა, ოდესასაც დაიპყრობენ ესა მაგათ გეგმაში და უნდა გავიდნენ რამენაირად იმამდე, დნესტრისპირეთამდე. აი ეს არის მაგათი მთავარი გეგმა. ეს არის მაგათი რუსების მთავარი გეგმა არის, ისინი არ გაჭერდებიან. და არც სხვათაშორის არც არასდროს არ მალავდნენ აი ამ ყველაფერს. გადმოიღეთ 2007 წლის მიუნხენის უსაფრთხოების შეხვედრაზე რა ილაპარაკა პუტინმა და განაცხადა პირდაპირ, რომ ჩვენ თამაში დაუბრუნდით. დამთავრდა ის დრო, როდესაც რუსეთი იყო სუსტი, როდესაც რუსეთს არ შეეძლო ვინმეზე პასუხის გაცემა და ჩვენ ვიცით როგორ ვიმოქმედებ. არც მალავენ სხვათა შორის და ამბობენ და მაშინაც ამბობენ, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო ეს არის პასუხი კოსოვოს გამო. მაიდანზე პასუხი არის ყირიმი და დონბასი. არც მალავდნენ ამას, ყოველთვის ამბობდნენ. იმიტომ რომ იქ არის რუსის მოსახლეობა, რომელსაც არ დაგახოციებთ. არ მალავდნენ იმას, რომ სირიაში ასაც დაიცავდნენ. და დაიცავენ. ეს ყველაფერი ადრეც ვთქვიდა, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ევგენი პრიმაკოვის დოქტრინა, რომელიც დოქტრინაც არის თავიდან ბოლომდე რუსეთის საგარეო პოლიტიკის კონსტიტუცია. და ამას მოყვება შემდეგ სინქრონში გერასიმოვის დოქტრინა, რომელსაც რუსული სამხედრო შეიარაღებული ძალები მოარგეს. და თქვენ იძახეთ, თქვენ ჩემი არ დაიჯეროთ და ჩვენი ან ნორმალური ადამიანების არ გეიგონეთ. იმას მოусმინეთ, რა ქვია, ინგა გრიგოლიას მოусმინეთ და ეს ნაცი ექსპერტები რო არიან, იმათ მოусმინეთ და იმათი გაიგონეთ და იქ უკრაინაში ახლა რა ამბები არის ატეხილი კიდე და როგორც სადა ქვეყანა ადასტურებს იმას, რომ უკრაინაში გაგზავნილი იარაღი ჰამასს აქვს 9000-ზე მეტი ჩავარდნილი და 1000-ის ბინძურებია მომხდარი და 1000-ის სიზღრე არის მომხდარი, სამჯერ მეტი შეიარაღება შეიზღიდეს უკრაინიდან ჰამასმა, ვიდრე გააჩნდა და იმით უწევენ წინამდებას. იქ რაც ხდება კიდე ცალკე საკითხავია. იქ ასობით ებრაელი ჯარისკაცია დაღუპული, თქვენ გონიათ მართლა 20-30 არის დაღუპული იქ რაც ღაზაში ხდება. და აბსოლუტურად ყველა შეიარაღება არის, ყველა თუ არა 80% შეიარაღება უკრაინაში გაყიდული იარაღი არის რეექსპორტირებული. 100-ია ეს. ამას იტყოდი და კაციშვილს არ აინტერესებდა, რომ ეგრე იყო რა. 100-ია კორუფცია, რომელიც იყო გაბატონებული უკრაინაში, ყველას აწყობდა. მათ შორის იარაღის მომწოდებლებსაც. ზუსტად იგივე კორუფციული სქემები იყო საქართველოსშიც მომხდარი. ვინმეს დაავიწყდა საქართველოსთვის უკრაინიდან მოყიდული იარაღი, რომ ემაში იქნა, რა ქვია, ირანში რო იქნა გაყიდული და სირიაში რო იქნა გაყიდული და ამერიკელების ფულით ნაყიდი იარაღი? ჩემო კარგო, ახლა შეთავაზებაზე ამსაუბრო. უბრალოდ ვამბობ იმას, რაც ხდება. მაგრამ შეთავაზებაზე და გამოსავალზე სხვა დროს ვისაუბროთ რა. იმიტომ რომ ამას ქართული ტელევიზიებში არ ამბობენ. აი ეს არის სიმართლე და წვილშია მოსახლეობა 30 წელიწადი ასეთ სიბნელეში ღმერთმა ნუქნა სადმე რომელიმე ერი იყო შავარდნი. აუშ. რა არის ბიჭო ჭორაობა? თუ ყველაფერი იცი, მაშინ რას მისმენ და რას მიყურებ? შედალოცვილო კაცო.
ერთობა საიდან გექნება? საიდან გექნება ერთობა ქვეყანაში, სადაც 256 პარტიაა და სინამდვილეში ყველა ერთი არის. მთელი ევრაზიის კონტინენტზე არა 256 პარტია და საქართველოსია 256 პარტია და იგი რა ქვია 43000 ეს არასამთავრობო ორგანიზაცია სოროსიდან დაფინანსებული. აგე რაღაცას ვამბობ და ეს არ ციამოვნებ. ერთობა. საიდან გინდა ერთობა კონდეს? Რომელი იდეოლოგიის მსახური ხარ? Რომელი იდეოლოგიას ემსახურები, რომ რომელმა იდეოლოგიამ უნდა გაგაერთიანოს ენა მამულმა სარწმუნოებამ თუ იმან ნატომ, ევროკავშირმა და LGBT? Რომელმა უნდა გაგაერთიანოს? ერთობას იდეოლოგია ჭირდება და დღეს ქართველი, რასაც ქართველი ქვია, ქართული აზროვნებით და აზროვნებით, ქრისტიანული აზროვნებით და ტრადიციით და იმით დევნილია საქართველოსი უმცირესობაში ვართ გადასული უკვე ჩვენ. კარგავთ ქართველობას, იცახნენ, კარგავთ ქართველობას. ქართველობას კი არ უკარგავთ, დაკარგული გვაქვს უკვე დიდი ხანია. და ეხლა ძალიან ბევრი შეკითხვა შემოვიდა სხვათა შორის მე რას ვიტყვი საპატრიარქოს გაუკეთებია განცხადება, რომ თურმე საპატრიარქო მიესალმება, თუ არ ვიცი პატრიარქის სახელით გავრცელდა, თუ ვისი სახელით გავრცელდა, არ ვიცი, ვერ ვიტყვი. არ მაინტერესებს, იქ რაც ხდება ის კიდე ცალკე თემა არის, რომ თურმე საპატრიარქო და ესენი მიესალმებიან, რომ საქართველო ევროკავშირში შევადა. ჯერთი ბიჭო, ამ ევროკავშირთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, ვინ გეუბნებათ, რომ სადმე შეხვალთ? აი ვინ გეუბნებათ, რომ სადმე შეხვალთ? ხო, მახსენდება 2008 წლის ბუხარესტის სამიტი. ბუხარესტის სამიტი მახსენდება, როცა მაპზე მეტი მივიღეთ. მაგრამ დღემდე ვდგივართ იმ მემაში, ღია ნატოს კარებში და ფილტვების ანთებას დაგვემართა, პლევმონიას დაგვემართა, ყველაფერი დაგვემართა, მაგრამ კაც შვილებს დაგვდებულებს. ეს ერთი. ახლა ჯერ ერთი ამ არაფრის მომცემი რაღაცა განცხადებაზე უკვე გადაჭრილი აქვს ვენები და ეს ხოთქეს და ის ხოთქეს და ბიჭო, საპატრიარქოზე ვიტყვი ამემას და ჩემ დამოკიდებულებასაც ვიტყვი. ბიჭო, ევროკავშირში რო შევიდეს საქართველო, 80000 კანონი უნდა მიიღოს. 80000 კანონი უნდა მიიღოს. დაწყებული ძროხა მრაბალახი უნდა ჭამოს, კატამ სად უნდა მოშარდოს იმით დამთავრებული. დანიშნოს თავიდან. რასაც ესე რომ ვთქვათ, აცხადებენ, რომ თურმე ჩვენ ევროკავშირში კრიტერიუმები უნდა დავაკმაყოფილოთ და ის, მე ვეკითხები ამ ევროკავშირის წარმომადგენლობას და ამ პროევროკავშირელებს და ამდენს. ბიჭო, ეხლა მე თვითონ ფილმს ვიღებ, თუ როგორი უსაფრთხო ქვეყანა ვართ ჩვენ და თავის გადარჩენისთვის როგორ მოდის ქართველი საქართველოდან, რომ თავ ფიზიკურად გადარჩეს, ფიზიკურად. რომელ ევროკავშირის, ან რა რეკომენდაციებს ითხოვს ევროკავშირი? იგი ძმა, რა იმას ითხოვს ევროკავშირი რეკომენდაციებს? რომელ რეკომენდაციაში წერია ჯანდაცვის სრული უზრუნველყოფა და რომელ ევროკავშირის რეკომენდაციაში წერია ვერ ვასრულებთო შეუძლებელია შესრულებაო მინიმალური ხელფასის მცნება? რომელი ერთ ევროკავშირის მოთხოვნაში საწერია, რომ ადამიანმა პატიოსნად იშრომოს საქართველოში და ღირსეული ანაზღაურება კონდეს? წუხს ამაზე ვინმე? ან ჯანმრთელობაზე წუხს ქართველების ვინმე? გადავსებული როა მთელი ევროპა დაავადებული ქართველებით. და ყველამ რო ეს ყველაფერი მართლა იცის, მაგრამ ფილმი ჭირდება ამ ყველაფერს და გამოძიება, რომ როგორ დარანაირად და ეს ჩვენ თუ არ გავაკეთეთ, კაცშული რო არ გააკეთებს. ვალდებულებებს შემოზვიადი, იმდენს აკიდებენ, ჯერ რო არ წარმოგიდგენია. აგერ უკვე დაწყებული არის მიწაზე გადასახადების გადახდა. მიწაზე მოთხოვნა, რომ რამდენი კვადრატი მიწა გაქვს, იმდენი გადასახადი და ერთი წივილკივილი აგერ 11-ში. თერთმეტში ნორმალური ქართველები აქციას მართავენ, მაინც ამ ქართულ მიწას არ მოშორდნენ ეს დასამიწებლები. 11-ში არის 5 საათზე არის აქცია რუსთავის.
Eurocavșirii, roșie, uite, tu ai tăiat mamișule. Sahle, sahura, uite, dați e buli, sania, uri, arhitam, taure, buli, uela, perși, buli, unde ai tăiat. Sahle, tot azrze, hartra, organizație. Sahle, tot, kagebași, hartra, Europa, și mi-am scorut, iți, ramhele, gada, sahle, iți, drogur, hnia, am sus. Aset, aș fan durob, ne vehă, negobarit, scorut, sac, uite, au, eram te nihania, utmeti, oți, celie, zogzogierti, da. Romii, Clebian, Rosa, Horvatia, Roședio, da, Euroca, și Sion, Teli, Horvate, Bio, Sekvalden, Hamashovden, Iseu, Harodut, Dresor, Chahuide, Horvatia, și eu. Teli, Horvatia, Gaigriba, Zogi, Irlandia, și Zogi, Saprange, și Zogi, tu te-am hedau, am Hazogi, Germania, și tu te-am Horvatia, da, Tsariel, da. Emidou, Ise, diga, de Sahade, Vimotroves, da, Ise, diga, de Sahade, Vimotroves, Vergaz, Vimotroves, economic, San Amarico, imagine, Euroca, și Zam, Bednia, da, Gargati. S-a spus, Isit, Razia, la Paragi. Ginda bulgarele bia aici, ginda ruminele bia, ramo utanat, eurocavșul și gațeuriane. E hara ce e heba e mas, racuia. S-a patriarcos gans hadeves. Me arvici vinga a ketaes gans hadeva. Me arvici. Cererti martla este sacraluri, sacraluri, minda gachoe notro, ai turme, ai escopila turme, sacartuelo soțneba, da, cartul lui soțneba, da, gei, da, orgiau, merea țării. Gei, orgiau. Eri vercea mucalip, da, imaș, și rău, sacartuelo ițenie budes, ierti sahelit ițenie budes, cu egan. Anu, gei, orgia și Klaus Beuritaus, ra, sacartuelo stă în apel și hebara. Da, aș gămoucria turme, aș gămoucria turme. Ilia ze gămoucria, Ilia unis gămoucria, da Ilia da uchati. Ce Ilia ce avea de săir tot? Că ai de mamă șule bă. Ilia unisi, Ilia zgarda cu la feriari mara. Ilia ce avea de amat toalșit așa darigi, tu dai cos bneli gruzin. Da, Ilia Ceaușescu, საერთოდ ევროპაში სიბერეში ჩავიდა გამოკვლევაზე, ჯანმრთელობის გამოკვლევაზე. Აპელი შეხება არ გონდა Ილიას მანამდე ევროპასთან, მაგრამ ევროპული აზროვნება და ევროპული მენტალიტეტი და ეს რასაც ქვია ქრისტიანული და ჰუმანური დამოკიდებულება, ილია ამაში საქართველოში იყო აღზრდილი და გაზრდილი. Ამათ, ამათ ფეხებზე კიდიათ, კაც. Როგორც რუსეთს ყავს თავისი გავლენის აგენტურა, ისე ყავს დასავლეთის ამ ნეოლიბერალურ ძალებს ეს აგენტურა და ისინი წვიან და წვიან ევროპაში თავისუფლება არავის არ უნდა. თავისუფლება არ უნდა ამ ხალხს. ზოგ საბჭოთა კავშირიდან რისთვის გამოხვედი? აფხაზებს რო დაცინით. თქვენო ჩრდილო კავკასიაში შეკრებაზე მასხადოვმა უთხრა, რისთვის იბრძოდითო? საქართველოდან გამოყოფილიყავით და რუსეთ შეერთებოდითო? Იგივე კითხვას უსვამ ამ თავისუფლების სიამბეში ტრაკის უფლების მოყვარულ ხალხს. რისთვის გვინდოდა ჩვენ თავისუფლება? საბჭოთა კავშირს გამოუყოფოდით და ევროკავშირში შევსული, ევროკავშირში შევერთებოდით და ჩვენი სუვერენიტეტი დაგვეკარგა? არ ვიცი, მე ამ დებილ ხალხთან. А როცა ასე არის საქმე, ადამიანი ან არ არის ჩახედული ამ ყველაფში, ყველაფერში. Anda, ჩახედული არის და შეგნებული მოღალატე. Უბრალოდ მარჩენალი ყავს რა, იქ გრანტებს ვინც ურიცხავს და შეპყრობილივით უნდა იძახოს. Ევროპა, ევროპა და ესეთი რაღაცა, რა ყველაფერი წმინდა. Როგორც კი ევროკავშირში შევარდ, ოქროს მთების, კავკასიონის მყინვარები ოქროს მთებად იქცევა და ეს ნაკადულებში უკვე ეს რძე წამოვა და ესეთი გახდება საქართველო. Უამრავი ქართველი ერთ ევროკავშირში ყველა კარგად ხედავს სინამდვილეში, რა ხდება? Ხა რა შეიძლება ამ განცხადებას რა, არ ვიცი, ის როგორც გინდა ისე მიიღეთ, ხო? არ ვიცი, ფორმულამ გააკეთა ეს განცხადება. ფორმულაზე შემოხვდა. Პატრიარქის სახელით გააკეთებული განცხადება, რომ თურმე აი ევროკავშირში შესვლას მიესალმა, მე
ოფიციალური დოკუმენტიც გავრცელდა სოციალურ ქსელში, აი ესა. სადაც საქართველოს საპატრიარქო თურმე მიესალმება ევროკავშირში გაწევრიანებას. ეხლა ჩემთვის ეს ახალი არ არის, იმიტომ რომ ადრეც იყო ეს განცხადებები გაკეთებული პატრიარქის მხრიდან და გასაგები არის ეს ყველაფერი და ბევრი ამბობდა რომ მაშინ სხვა იყო ევროკავშირი, ახლა სხვა არის ევროკავშირი. მე არ ვიცი, გააკეთა ეს განცხადება, არ ვიცი პატრიარქმა გააკეთა მართლა თუ იქ მოსუნსულე ჯაღმაიძემმა. მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა. მე მაქვს ჩემი აზრი, მე მაქვს დამოკიდებულება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ევროკავშირი არ არის ქრისტიანული კლუბი. თუნდაც კათოლიკური ქრისტიანული კლუბი არ არის. არ არის. იმიტომ რომ ვისაც ევროკავშირის კონსტიტუცია წაუკითხია ლისაბონში მიღებული, შავი თეთრზე არის ჩაწერილი, რომ ევროკავშირში ქრისტიანობა ეს არის კულტურა, არა რელიგიური, არამედ ქრისტიანული ღირებულებები. ეს არის კულტურული გადმონაშთი ევროპის, რომელსაც ჩვენ შევინარჩუნებთ ისე როგორც კულტურულ გადმონაშთს და არა ისე როგორც რელიგიას. ამიტომ სისულელია იმაზე ლაპარაკი, რომ ვინმე თქვას, რომ ევროკავშირი არის ქრისტიანული გაერთიანება. არ არის ევროკავშირი ქრისტიანული გაერთიანება. ვისაც ეს გაინტერესებთ, გადაშალეთ ევროკავშირის კონსტიტუცია, გამოიყენეთ ტრანსლეიტი, თუ მაინც და მაინც შეგიძლიათ ნახოთ ღია წყაროებში და წაიკითხოთ. მე არ ვიცი, რატო გააკეთა ეს საპატრიარქოს, არ ვიცი პატრიარქმა გააკეთა თუ პატრიარქის სახელით გააკეთა ეს განცხადება. მე შემიძლია ერთი რაღაცა ვთქვა. მე ჩემი ქვეყანა მინდა ვიხილო დამოუკიდებელი და არანაირ კავშირში გაწევრიანებული. არც რუსულ კავშირში და არც ევროპულ კავშირში და არც თურქულ კავშირში და ეს არის არასწორი და მართლმადიდებლობის საწინააღმდეგო არის ის, როდესაც გამოდის ვიღაცა და ამტკიცებს იმას, რომ თურმე ევროკავშირი არის ქრისტიანული კლუბი. ევროკავშირი არ არის ქრისტიანული კლუბი. ევროკავშირი არის ათეისტური გაერთიანება. ევროკავშირს გააჩნია ეგრეთ წოდებული სეკულარული, სინამდვილეში რომელიც ათეისტურს ქვია, ეს არის სეკულარული გაერთიანება, სადაც არც ერთ რელიგიას არ აქვს თავისი სტატუსი. გააჩნიათ კულტურული სტატუსები. ამიტომ თუ ვინმეს უნდა უღმერთო გაერთიანებაში შეიყვანოს საქართველო, ეს არის მისი პრობლემა. ამას ნუ გახდით თქვენ ქვეყნის პრობლემად. აი ეს არის სიმართლე. ამიტომ არის ამ გაერთიანებაში დაშვებული გეი ქორწინებებიც, ამიტომ არის ამ ქვეყანაში დაშვებული გეი პარადებიც და ასე შემდეგ. ეს არის სიმართლე. რატო არ გინდათ? ეხლა ვიცი მე შემომიხტება ბევრი და ამან თქვა და იმან თქვა და შენ რატო იმეორებ? მე ვამბობ იმას, რასაც ხედავ. ეს არის ჩემი ანალიზი. და ეს არის ჩემი ხედვა. არ ვიცი, ჩემო კარგო, მე არავიზი არაფერს არ ვამბობ რა. ამ ხალხს ძალიან კარგად ნახა ხალხმა ვინ არის. ახლა ჩემი ახსნა და განმარტება რომელი პარტია არის? ჩემთვის 256 პარტია ერთია სუყველა. და როდესაც საპატრიარქოდან ხდება განცხადება, რომ თურმე საქართველო უნდა შევიდეს უღმერთოების გაერთიანებაში, სადაც გეი პარადები და სადაც გეი ქორწინებები და ესეთი რაღაცები ნორმად დაშვებულია, მე არ მივიჩნევ, რომ ეს არის სწორი მართლმადიდებლური განცხადება. აი ეს არის ჩემი დამოკიდებულება. ახლა ვინც როგორც გინდათ, ისე ჩამითვალეთ. ეს კაცო არ მაინტერესებს, კაცო. ისიც არ ვიცი, სიმართლე გითხრა, ეს პატრიარქმა განაცხადა თუ პატრიარქის სახელით იქნა გავრცელებული. ეს სავსე აგენტურა და ჯაღმაიძე დაწერს შორენა დაასვამს ბეჭებს. მე არ ვიცი რა ხდება. ისევე როგორც ხო, მე რომ მივედი საპატრიარქოსთან, პატრიარქთან, მე არ შემიშვე სანახავად. და არც გამომხედა გარეთ, არაო. არ ვიცი მე იქ რა ხდება. ამიტომ ვინც გააკეთა ეს განცხადება და გავრცელა, მე როგორც ერთ ქრისტიან ქართველს, მართლმადიდებელს, მიმაჩნია, რომ ზუსტად რომ ევროკავშირი არ არის ის გაერთიანება, რომელ გაერთიანებაშიც მართლმადიდებლური ქრისტიანული საქართველო უნდა იყოს გაწევრიანებული. ეს არის ერთი და წერტილი, მორჩა და დამთავრდა. არ ვიცი, დანარჩენი ვინც როგორ გინდათ, ისე იფიქრეთ. მე ამას თუ ვამბობ,
ვამბობ გასაგებენაზე, თუ ვინმე კიდე ამ ჩემი სიტყვის არ ჯერათ, მე მოგიძებნით თქვენ ამ კონსტიტუციას და ამოგიღებთ და დაგიდებთ და წაიგითხეთ თქვენ თვით. Არ მაინტერესებს ვინ რა სტატუსს ატარებს. Მე მაინტერესებს კაცო ჩემი ქრისტიანული მორალი რას მეუბნება, რას ამბობს დიდი ჯულის კანონი. არ ყოფილვარ არავის ჩმორში და არავის შიში არ ყოფილვარ მთელი ცხოვრება და არც ვიქნები. Მქონდა ჩემი აზრი, მქონდა ჩემი პოზიცია და აგერ ავარ გადმოხვეწილი მაგის გამო ზუსტად ორი მეორე დაბადების დღეა აგერ ხვდები უცხო მიწაზე. Მაგრამ არ გადამიხვევია ჩემი პრინციპების და ჩემი აზროვნებისთვის და ვისაც გინდა ჩემოკარგებო თან მართლმადიდებელი ქრისტიანები იყოთ და თან ევროკავშირში იყოთ, ჯერ ჩამოდით ევროკავშირში. ჯერ ნახეთ აქ რა ხდება, რავალდებულებებს აკისრებს ქვეყანას ევროკავშირი და მე მინდა გითხრათ რა. Თუ ასე ძალიან ისა რა ქვია, გვინდა ეს ევროკავშირული ამბები და ეს კავშირები და ესენი რაც ევროკავშირში აყვავებული და აღმატებულია და რელიგიაზე მაღლა დგას, ეს არის გეი პარადები. ადექით ბატონო. Და ახლა ამ ყველაფერს რადგანაც ევროპის კარი გაგვიხსნეს თურმე გაგვიხსნეს, თუმცა არ ვიცი აგერ ახლა გაჩვენებთ ერთ პატარა იმას რა ქვია. აი ამას. ა ესა ქვეყნები, რომელსაც აი თურქეთიდან დაწყებული 99 წლიდან აქვს ეს პერსპექტივა. და ისია საქართველოს, დიდი ხანი ვიდგივართ ამ ღიაკარებში და დიდი ხანი ვიდგებით კიდე ამ ღიაკარებში. ხო და ოქრო. და აი ამაში არის საქმე, და ესა სიმართლე, მე არ მინდა, იმიტომ რომ აქვს ჩემ ქვეყანას იმის საშუალება. რომ საკუთარი მოსახლეობა არ ჩინოსო, თუ ასე ძალიან გინდათ ეს ევროკავშირი სასულიერო პირებით დაწყებული და სახალხო ხალხით დამთავრებული და მრევლით დამთავრებული, ამას რა უნდა, იცი? კაი, ჯიგრული გეი პარადით უნდა დაგვირგვინდეს ყველაფერი. ხო გინდა? ევროკავშირი რასაც აღიარებს და ცნობს, ევროკავშირი ათმცნებას არ აღიარებს. ევროკავშირი ათმცნებს, მაგრამ აღიარებს ადამიანის უფლებებს. ხო და გეუბნებიან? გინდათ ევროკავშირში ატარეთ გეი პარადები? მე დაატარეთ მაშინ. ერთი კაი ჯიგრული გეი პარადი უნდა დააგუგუნოთ ახლა თბილისში. და იყავით ამაში, მაშინ ნევიგაბერი ისა რა ქვია, თანახმა. შეიძლება დამთავრდა. ავი, რა გითხრათ მეტი? რა გითხრათ მეტი? მე ნაირად აფის ხმარ შემიძლია ჩემო გარდა. აი თუ ვინმეს რამე კითხვა გაგაჩნიათ, დამისვით კითხვა და გაგცემთ პასუხს. ესაა ჩემი დამოკიდებულება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. იმიტომ რომ აი ამ ლოგიკურ ანალიზს ეფუძნება ეს ყველაფერი. ვისაც გინდათ, ანუ იქადაგეთ მაშინ ევროკავშირში, რომელიღაცა გაერთიანებაში, საერთოდ როდესაც შედიხარ, პარტია პიროვნება რო შედიხარ, პარტია იქნება, რა სამთავრობო იქნება, რაიმე გაერთიანება იქნება, იქ არის შავი თეთრზე გაწერილი წესი და კანონი. ევროკავშირში არის შავი თეთრზე გაწერილი კანონი. კანონი, რომელიც ამბობს ესეთ რაღაცას, ჩვენ ღმერთი არ გვწამს, ჩვენთვის ქრისტიანობა არ წარმოადგენს რელიგიას, რწმენას, ჩვენთვის წარმოადგენს კულტურულ გადმონას, ჩვენი ღირებულება არის გეი პარადები. კი ბატონო, ადამიანის უფლებებში გადის. გინდა? ხო გინდა? და გააგრძელებ ბატონო, თურმე ხალხი რას წვიდა, ხალხო ერთმანეთს გასწვდა, რაზე ვჩხუბობ? თურმე ეკლესიასაც მაგიდომია, რო კითხო და იმას საპატრიარქოსაც მაგიდომია და ადექით შემოკარგებო და ერიანბერიანად გამოდით მაშინ გეი პარადზე და მიგვიღებენ ევროკავშირში. ავიცი, მე მეტნაირი შეხედულება მე არ მაქვს ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ვისაც გაქვს, არ გინდათ ვიზიკო თავისუფლება, ხო? არ გინდათ თავისუფალი ცხოვრება და არ გინდათ თქვენი ეზო თქვენ დახნათ და თქვენი ისა რა ქვია, გზა თქვენ დააგოთ და თქვენი საომარი თქვენი ომოთ. ხო არ გინდათ? ხო და აბა ნახეთ ერთი ეს საერთაშორისო გაერთიანება რას გიზამთ და როგორ ქართველს გააზრდით? დასამალი არა, ძირითადად არის სამი მიმართულება, რომელიც იბძვის საქართველოსთვის. ეს არის ეგრეთ წოდებული დასავლური ღირებულებებზე აღზრდილი ქართველი, რომელსაც სქესი არ იცის, წმენა არ გააჩნია, არაფერი არ ადარდებს და არის მარტო მომჩივანი, როგორც ხედავთ თქვენ ამ ლიბერალურ სასტავს, თუმცა ესეთი უნდა იყოს მთელი ქვეყანა და გვეშველება. არის პრორუსული
რუსული მიმართულება, რომელიც ხედავს, რომ კი ბატონო, საქართველოს შენ ქრისტიანობას და მართლმადიდებლობას არავინ წაგართვებს და შენ კულტურას არავინ არ წაგიშლის, მაგრამ საქართველოს დამოუკიდებლობას და როგორც დამოუკიდებელმა ქვეყანამ გადაწყვიტოს მისი გადასაწყვეტი, თავისი ჯარი ყავდეს, რამე ყავდეს, რომ ყავდეს, ესეთი არ ითვალისწინებს ეს ყველაფერი? Ეს მეორე მიმართულება და მესამე მიმართულება, რომელი მესამე მიმართულებაც ითვალისწინებს პირდაპირ ისლამიზაციას საქართველოში, როგორებიც არიან მაგალითად თურქი მესხები, აფხაზეთში მცხოვრები მუჰაჯირები და ასე შემდეგ, ლაზები და ასე შემდეგ. აი ეს სამი მიმართულება დღეს საქართველოში. Da, როდესაც იტყვი რომ მე ვარ ქართველი და მე მინდა ქართული საქართველო, მოდი თქვენ ყველა თქვენ გზას მიხედეთ და მოდი ჩემ ქვეყანაში მე ქართულად მაცხოვრეთ. Აი ეს სულ ყველა ეს გავლენის აგენტურა შემოგესევა და დაგიწყებს ლანძღვაგინებას და ფურთხებას და იმას და ეს ვერ გაუგიათ ხალხს. კარგი, შემოკარგებო, დაგემშვიდობები და სამწუხაროდ სიმართლე ეს არის და ეს სიმართლე არავის არ უყვარს. აი ამ ჩვენ ფეხებს უსაც სიმართლე არ უყვარს. მიბრძანდით ბატონო, ევროკავშირში შესვლას ერთი კაი ჯიგრული გეი პარადი უნდა თბილისში და შედით. აი მე მეტი მეც მე ვერანაირ განცხადებას ვერ გავაკეთებ ამ ყველაფერთან დაკავშირებით რა. რაც შეეხება იმ საცოდავი კაცის გარდაცვალებას კიდე ხო? დღეს უკვე ის აღარავის აღარ ახსოვს. აღარავის აღარ ახსოვს ის უკვე დღეს სტატუსი მივიღეთ, ამაში ვართ, იმაში ვართ და ესა ჩვენი ქვეყანა. ამას რატო ვამბობ? იცით, ერთმა დამიწერა ყველამ ყველაფერი ვიცით. მე არ მგონია რომ ყველამ ყველაფერი იცოდეს საქართველოში. იმდენად მხრია, წყალის წორის დანახვა ძალიან ძნელია და მე როგორც ერთი რიგით ქართველი ამას ვხედავ და ამიტომ ვლაპარაკობდა. ვისაც გაინტერესებს მოისმინოთ. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის.